გამარჯობა, ჩვენ ვიწყებთ ახალ ვლოგს და ჩვენ ისევ სოფელში მივდივართ. ახლა მოვიდით მაკდონალდსში, იმიტომ რომ სამდე გადის მოსკვა და ჯერ პირველია, გვაქვს 2 საათი, ბარემ რაღაც მივირთვათ და მერე წავიდეთ დედიკოსთან. დედიკო დღეს მოამზადებს ხაშს და ხაშს მივირთმავთ. ძალიან მიხარია. წავიდეთ. ჩვენ ახლა ვართ ლაგოდეხში. ზემო მუსხალგორში, აქ არის ასეთი ადგილი, ქვია ლაკვა. ვართ ლაკვაში ეხა. ზიკომ უნდა მოამზადოს საჭმელი, სპაგეტის მოამზადებს ბომიდურის სოუსთან და ძეხვთან ერთად, კი არა და სოსისთან ერთად. დავიწყოთ. შევავსე ქვა ვიწყლით, დავდე, მაგრამ არ ვიცი ეს უნდა როგორ ჩავთო. ალბათ არა, რა ხდება? როგორ უნდა ჩავრთო ეს? მაკოს ხომ არ დავრეკო? მოიცა. ვისწავლით. ესე იგი როგორ ყოფილა? აქედან უნდა იმას ქნა, რა ქვია, დონეებია სიცხის პირველიდან შვიდამდე. ეს უნდა დაადგინო, განსაზღვრო და მაგის მერე უნდა დადო ქვაბი ცეცხლზე. თორე არ მუშაობს. ტექნოლოგია. ტექნოლოგია. კაი, ეხლა ველოდებით, რომ წყალი დათრეს. კი არა და ადუღდეს. ეხლა ვეძებთ მარილს, მგონი მარილი არ გვაქვს. ვნახოთ. გვაქვს. თურმე მარილი გვქონია. იქითაა ზიკო. ზეთი არ გვაქვს. ზეთი არც გვინდა ზიკო. არც გვჭირდება ზეთი. ზეთი, ზეთი. ამას არ ჩავთავ ჯერ. ესე იგი, ეხლა გვაჩვენებთ ჩვენ რეები შევიძინეთ. შევიძინეთ კაფი, იმიტომ რომ მე ყელი მტკივა და როცა მაგას სვამ, ძალიან მაწყნარებს ხოლმე. ჩუხს ჩხარდესა. მაგარ უნდა. Next ეს არის პომიდორის საწებელი. ძეხვი კი არა სოსისი ივერიის. სპაგეტი. სპაგეტი ბარილა. ჩვენ ამას არ ვჭამთ ხოლმე, ეს ძვირიანია, მაგრამ დღეს კი რაღაც მივირთვათ, ვიყიდოთ. დანა მინდა. დანა უნდა ზიკოს. შემდეგი ლეისი, ეს მაჩუქეს. მარიკომ მაჩუქა. მერიკო მარიკო. და tutku. Tutkuyla bağlıyım sana, Allah sana. და ესეთი შოკოლადები. ზიკო შეფი დაიწყებს ეხა. რა სერიოზული ბიჭი მყავს? რა ხდება? იცი რა. რა მაგარი ცუნია. ხო. ეხა მე უნდა გაჩვენოთ ჩვენი ხედი. რა? ნუ აქ რო მოამზადო საჭმელი და აქეთ რო გარეცხო ჭურჭელი, არ ვიცი რა, არ ვიცი. და გვყავს კატა. ამ კატას ჯერ სახელი არ დავარქვით. ზიკომ ჭამა დაიწყო უკვე. Gözler gözler ნიეთ. აშკამ. ჯერ უნდა დავამატო საწებელი, იმიტომ ცოტა ადუღდეს ის. არ უნდა შეწვას. არა, არ უნდა შეწვას. ერთად შეწვა იქნებიან და ნა. შეფი მე ვარ და მე ასე მინდა. შეფი მე ვარ და მე ასე მინდაო. კარგია. მომწონს. ეხა, ой, ანუ რომ ისთილი ვარ, მოდი ეგ გავდრობო. გაინო მოსტირი ხო? მზად ყოფილია თურმე. ეს მინდა, ეს ცოტაა. ეს დამატე და ეგ არის. მინდათ გარეთ რო გავიდეთ?. ანუ აქედან შეგიძლიათ დაბლა ჩახვიდეთ გარეთ. და იქით მიედინება მდინარე. აქეთ არის თხილის ხე და იქ კიდევ ორი კოტეჯია და მესამე სახლში ცხოვრობენ თვითონ მერიკო და მისი ოჯახი, მეუღლე და შვილი. ეს მეორე როგორ უნდა ჩავართო? მეორე? მე ვისწავლე, ნახე. აქ ხო უნდა დაამატო. დაამატე. ვსო, კარგია. აიწი ერთხელ და დადე. ვსო. ეგ არის. ციკო, როგორ მოგეწონა აქაურობა? ძალიან ლამაზია. შეგიძლია გაგრძელო ლაპარაკი. არ შემიძლია. სატიპოე მე ეს ბიჭი? სიკო შეფობს. რა შეფიხარ? კაცი ვიცი კუხნაში. გეფიცები. შენს გინდა ჭიფსი? მოდი მე შენ ძილს მოგცემ. მოდი. გემრიელად. მე დიდი ხანია ჯანსაღი არაფერი არ მიჭამია. ყოჩაღ ფერი, ყოჩაღ! დაიწყო ზიკოს შეფხმა. პირდაპირ იმაში გაუშვი. ჯერ არა. რატო გახსენი მერე? ჰა. თუ გკივართ ყელი, დალიეთ. დალიეთ თბილი ქაპი. აი ეს ძიძაკაც არის შენი. ვერ ვხსნი, ეს გახსენი, მიდი შენ კაცი ხარ. ნელა. დამაბრედებს სიკო უკვე. Gözler gizler niyetleri belki. Gördüm seni canın beni çekti yok öyle. საფეთქელ არ ვარ. ცივია. სალფეტკი უნდა, მაგრამ სად ვიპოვე ზიკო? მოგიტან ერთი წავი. სანამ ზიკო მოამზადებს, მე მანამდე თქვენს კომენტარებს წავიკითხავ. რა ხდება? ბოლო დროს ძალიან ესეთი პოსტები მხვდება. დედობა, რავი, მამობა. ან მაგალითად, ამერიკაში მე თვითონ აქ სახეები ჩანს. რა ხდება? ქალბატონი ლიამ დამწერა, რომ უკარგესი წყვილი ხართ, წერტილი და წითელი გული. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლია, მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ეს პოსტი ნახეთ? Facebook-ში რომ იდევს. შეგიძლიათ დააგულოთ. ეს ძალიან შემიყვარდა, ძალიან კარგი ფისოა. ზიკოს გყავს ცოტა. ზიკოს არანაკლები ფისოა. საკმარისი ამდენი ცელქობა. მე თითი სად მაქვს? ნეტა მე თითი სად მაქვს? აბა როგორ ხართ? ჩანთაში მაქვს წიგნი. ამ წიგნს, იცი მე რამდენი წელია ვკითხულობ, მაგრამ ვერ დავამთავრებ. უფრო სწორად ვერ ვამთავრებ. ეს არის ვაჟა ფშაველა, ჩემი საყვარელი მწერალი. აქაც მაქვს. ტელეფონის ქეისში მქონდა ფოტო, მაგრამ ვერ ვიპოვე. სად დავტოვე ტელეფონი? აქ წერია ყველაფერი ვაჟა ფშაველას შესახებ. ეს წიგნი მემაჩუკა. მოჩუქა რიტამ 7 ნოემბერს. შესახებ ძალიან ბევრი ინფორმაცია წერია. მაგალითად, აქ არის მისი გენეალოგია, გენეტიკის ხეს რო ეძახიან. ანუ მისი დედა, მამა, შვილები, მეუღლეები და ძმა, ყველაფერი ასეთი ინფორმაცია არის მის შესახებ. ჰაი, როგორ მიდის? კარგად. მიხარია. ოღონდ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მშიერები არ დავრჩებით. მიყვარს. მიყვარს ლაგოდეხი. ბაკურიანს რო ეძახიან, მაგრამ მე მიყვარს ჩემი კუთხე, ჩემი მამული, ჩემი დედულეთი. Gözler gizler niyetleri belki. Gördüm seni canın beni çekti. Yok öyle uzaktan tatlı. ინატչა გülüşlər რაღაც მსგავსი იყო. რა არ მახსოვს. თითქოს უკვე მზადაა. დაამთავრე ზიკომ და მე თეფშებს დავდებ მაგიდაზე. ეს არის წვენებისთვის, ეხლა მე ქაფის დავამატებ და ეს არის გამარჯობა და დილამშვიდობისა მეორე დღიდან. ჩვენ უკვე ვემზადებით იქა ზიკო. მივდივართ სამწუხაროდ. რაც შურება ეს ბიჭი. ჩავალაგე ჩანთები, ზიკომ ეხლა ზმეიკა უნდა გააკეთოს და მერე ჩვენ წავალთ. ჯერ დაგპატიჟეს მერიკომ უნდა დავლიოთ ყავა, მერე დაგვიყვანს ავტოსადგურში და იქიდან პირდაპირ თბილისში და მერე მარნეულში. ხო ზიკო? ხო. ხო, ზიკო ძალიან ხასიათზეა დღეს, როგორც ყოველთვის. კაი, მადლობა. ჩვენ აქ ვართ. მე თქვენთვის არ გადამიღია აუზი, იქით არის აუზი, ულამაზესი კავკასიონის მთები. სულ სამი კოტეჯია. ის მეოთხე არის მათი სახლი, მეპატრონეების სახლი. ცხოვრობენ იქ ცოლ-ქმარი და ერთი შვილი. აქეთ მაქვს ნაგავი, უნდა გადავყარო იქით. და. დამთავრდა ჩვენი ორდღიანი ულამაზესი ცხოვრება. მივიღეთ კბილული, დავლიეთ ალექიანი ყავა და ახლა ვბრუნდებით მარნეულში. ნახეთ რა ლამაზი ყვავილები აქვს მერიკოს. ნახატებიც აქვთ ლამაზი. მერიკოს მეუღლე უჩა ხატავს. იქ არის მისი ნახატები. რავი. მოვედით, ვერ მივდივართ, იმიტომ რომ გზაში იყო რემონტი, გაშვენეთ წეღან. ეხლა აქ სკვერთან ვართ. მერიკომ დარეკა მარშრუტკას, მარშრუტკაც მოდის. დავრეკა მარშრუტკას და ახლა ველოდებით და წავიდეთ. რადგან მოვიდა, ჩვენც მივდივართ. დიდი მადლობა გქონდეთ თუ გვიყურეთ, მიყვარხართ, გულებს გელოდებით კომენტარებში. იქა მარშრუტკა.